მოდით ვაღიაროთ, ბევრ ჩვენგანს ქონია ასეთი მომენტი. უვლი შენ საყვარელ ორქიდეას და ერთ დღესაც ქოთანში ამჩნევ რაღაც პაწაწინა მოფუსფუსე მწერებს. პირველი რეაქცია, რა თქმა უნდა, პანიკაა. ვაიმე, მავნებლები შემომესივნენ და მცენარეს მიღუპავენ. უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, რადგან სწორედ ბოლოს გეტყვით, როგორ უშველოთ ორქიდეას. მანამდე კი ამიდუმალი არსებების შესახებ სიმართლეს მოგიყვებით, რომელიც დამიჯერეთ ბევრად უფრო საინტერესო და მოულოდნელია. ხოლო ამ კითხვას, ეს პაწაწინა არსებები ნამდვილად კლავენ ჩემს მცენარეს? სრულად და ამომწურავად გაეცემა პასუხი. მე ვარ ლელა ჩიტაშვილი, ყვავილების შესახებ საგანმანათლებლო პორტალის ყვავილები წერტილიჯის წარმომადგენელი და ასევე საქართველოს ორქიდეების მოყვარულთა საზოგადოების თანადამფუძნებელი. 10 წელზე მეტია მაქვს ორქიდეები და ყველა რჩევას პირადი გამოცდილებიდან გაძლევთ, როგორც ჩემი ვიდეოებიდან, ისე Facebook ჯგუფებიდან და ამ ჯგუფების ლინკებს ვიდეოს დაბლა აღწერილობაში იპოვნით. მოდით პატარა დეტექტიური გამოძიება ჩავატაროთ და გავარკვიოთ ის, რაც დამიჯერეთ სინამდვილეში ბევრმა არ იცის. პირველ რიგში ამოვიცნოთ ჩვენი ეჭვმიტანილი. ვინ არიან სინამდვილეში ეს ქოთნის პატარა ბინადრები? მაშასე, გაიცანით, ბოლოფეხიანები, იგივე ზამბარამწერები, ზოგჯერ მიწის რწყილებსაც ეძახიან. ასევე შეგხვდებათ ამ სახელებითაც: კოლემბოლები, სპრინგტაილს, mnogoხვოსტკები, პოდურები. ესენი არიან პაწაწინა უძველესი მწერები, რომლებიც ფაქტობრივად მთელი მსოფლიოს ნიადაგში გვხვდებიან და როცა ვამბობ უძველესი, გულისხმობ, რომ დედამიწაზე ისინი უკვე 400 მილიონი წელია არსებობენ. წარმოგიდგენიათ? ათასობით ქვესახეობა არსებობს და მათი ზომა შეიძლება იყოს 0,1 მილიმეტრიდან თითქმის 2 სანტიმეტრამდე. ახლა აქ უკვე საქმე საინტერესოდ მიდის. თქვენს ქოთანში სავარაუდოდ ორი სახეობის ზამბარამწერს შეხვდებით. პირველი ტიპი, რომელიც სუბსტრატის ზედაპირზე დარბის, უფრო დიდია, ხშირად ფერადი და რაც მთავარია, კარგად ხტუნავს. მეორე ტიპი კი ნიადაგის სიღრმეში იმალება, უფრო პატარაა, თეთრი ან უფრო მოყვითალო ფერის, ნაკლებად მოძრავია. და აი მივადექით ჩვენი გამოძიების კულმინაციას. ეს მწერები მეგობრები არიან თუ მტრები? დროა საბოლოო განაჩენი გამოვიტანოთ, მაგრამ განაჩენამდე გთხოვთ გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო და დამიწერეთ კომენტარში კიდევ რომელი მავნებლის შესახებ გსურთ ვიდეო. სანამ საბოლოო ვერდიქტს გეტყვით, მოდით ერთი ლოგიკური კითხვა დავსვათ. რას აკეთებენ ეს ზამბარამწერები ორქიდეას ქოთანში? სიმართლე კი ისაა, რომ თქვენი ორქიდეას პირადი პატარა დამლაგებლები არიან, ნამდვილი სანიტრები. ისინი კი არ ვნებენ თქვენს მცენარეს პირიქით, მას ეხმარებიან, ჭამენ სოკოსპორებს, ლპობის პროცესში მყოფ ორგანულ ნარჩენებს და ამით ასუფთავებენ სუბსტრატს. და მეტიც, ამ ყველაფერს აქცევენ მცენარესთვის სასარგებლო საკვებ ნივთიერებად, ჰუმუსად. მოკლედ რომ თქვა, ისინი თქვენი ქოთნის ეკოსისტემის ნამდვილი სანიტრები არიან, ასე რომ მათი მავნებლად მიჩნევა არის უდიდესი გადაჭარბება. დიახ, სწორად გაიგეთ. ჩვენი შიში, როგორც ჩანს, სრულიად უსაფუძვლოა. კარგი, გასაგებია, თუ ეს პატარა არსებები პრობლემა არ არიან, მაშინ რა ხდება, რატომ არის ამდენი თქვენს ქოთანში? რაღაც ხომ არ ჯდება ლოგიკაში. ნამდვილი დამნაშავეს საპონელად ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ უნდა გავიგოთ. არსებობს ასეთი ცნება ინდიკატორის სახეობა. ეს რას ნიშნავს? მარტივად რომ ვთქვა, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც თავისი არსებობით ან განსაკუთრებით თავისი რაოდენობრიობით ძალიან მნიშვნელოვანზე მიგვანიშნებს გარემოში. ის ერთგვარი ცოცხალი გამაფრთხილებელი სიგნალია. და აი ჩვენი დეტექტივის კულმინაციაც. ზამბარამწერები თავად არ არიან პრობლემა, ისინი პრობლემის ინდიკატორები არიან. მათი უეცარი გამრავლება იგივეა, რაც კვამლი, რომელიც გვეუბნება, რომ სადღაც ცეცხლია. ისინი ფაქტობრივად გვიყვირიან, ყურადღება შენი ორქიდეას გარემოში რაღაც ისი არ არის. მაშ კონკრეტულად რაზე გვაფრთხილებენ? როგორც წესი, ნამდვილი დამნაშავე ორია. ერთი ზედმეტი წყალი და მეორე, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, კატასტროფულად ცუდი განათება. სწორედ ეს ორი ფაქტორი ქმნის მუდმივად ტენიან და გრილ გარემოს, სადაც ზამბარამწერები თავს გრძნობენ ისე როგორც სამოთხეში და სადაც სავარაუდოდ უკვე ორქიდეას ფესვების ლპობაა დაწყებული. ანუ ამ პაწაწინა მწერების გამრავლება არის აბსოლუტურად არასწორი მოვლის პირდაპირი შედეგი. კარგით, მიზეზი უკვე ვიცით. ახლა მთავარზე გადავიდეთ. როგორ ვუშველოთ ორქიდეას? გეგმა ძალიან მარტივია და არანაირ ქიმიკატს არ მოითხოვს. აი 4 მარტივი მიზეზი. პირველი, გადარგეთ ორქიდეა ახალ სუფთა სუბსტრატში. მეორე, კარგად გარეცხეთ ფესვები, რომ კვერცხები მოაშოროთ. მესამე, მოჭერით ყველა დამპალი და გამხმარი ფესვი და გადარგეთ. გადარგვამდე ჭრილობები აუცილებლად დაამუშავეთ დაფხვნილი აქტივირებული ნახშირით ან რაიმე უსპირტო ანტისეპტიკით, ბრილიანტის მწვანით, ან კიდევ მე უფრო მეტად მიყვარს დაფქვილი დარიჩი
მაშინით დამუშავება. ეს ქმედება ზუსტად იგივეა, რაც ადამიანისთვის ჭრილობის დეზინფექცია. სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, რომ ახალი ინფექცია არ განვითარდეს. მეოთხე, გადადგით მცენარე ბევრად უფრო ნათელ ადგილას. ამ ყველაფრის მერე ალბათ უკვე ცხადია, რომ ეს პაწაწინა არსებები უბრალოდ მწერები არ არიან. ისინი ჩვენი მასწავლებლები არიან, რომლებიც გვაიძულებენ ჩვენს მცენარეს სულ სხვა თვალით შევხედოთ. საბოლოო ჯამში ყველაფერი პერსპექტივის შეცვლამდე დადის. ანუ არასწორი კითხვა, როგორ მოვკლა ეს მწერები, სწორი კითხვა, რისი თქმა სურს ჩემს ორქიდეას ამ მწერების საშუალებით. დაიმახსოვრეთ, ზამბარა მწერებს გზავნილი მოაქვთ, სადაც ორქიდეა გეუბნებათ, მეტი სინათლე და ნაკლები წყალი მჭირდება. ასე რომ შემდეგ ჯერზე, როდესაც თქვენს მცენარეში რაღაც უჩვეულოს შეამჩნევთ, პანიკის ნაცვლად ერთი წამით შეშერდით და დაფიქრდით, იქნებ თქვენი მცენარე თქვენთან საუბარს ცდილობს. თავარი კითხვა კი ეს არის, მზად ხართ რომ მას მოусმინოთ? მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო და გადააზიარეთ, რომ სხვებმაც გაიგონ ამ მწერების არსებობის მიზეზი და თავისი ორქიდეების სიცოცხლე შეინარჩუნონ. მომავალ შეხვედრამდე.